გააჩვენა ედისონ რისერჩის ბოლო კვლევამ პოლიტიკური პარტიებისთვის. შეიძლება თუ არა, რომ ეს მონაცემები გახდეს ბიძგი მათთვის ახალი, უფრო მსხვილი გაერთიანებების დასაწყებად. რადგან კვლევა ამაჩვენა, რომ პროევროპული ოპოზიციის გაერთიანების შემთხვევაში მისი მხარდაჭერა ქართულ ოცნებაზე გაცილებით მეტია. დაახლოებით იგივე უპირატესობით შეუძლია ოპოზიციას მართველ პარტიაზე გამარჯვება ოპოზიციური გაერთიანებების გამსხვილების შემთხვევაშიც. ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთითა და დაფინანსებით ედისონ რისერჩის გამოკითხვა ჩატარდა პირველი 15 სექტემბრის პერიოდში მთელი საქართველოს მასშტაბით ოკუპირებული ტერიტორიების გარდა. პირისპირ კვლევის მეთოდით გამოიკითხა 1200 არჩევნებში მონაწილეობის უფლების მქონე საქართველოს მოქალაქე. ცდომილების ზღვარი პლუს მინუს 2.8%-ია 95%-იანი სანდოობის ზღვრისთვის. ქეთინა დიბაიძე გვეტყვის, რას ფიქრობენ ამ მონაცემებზე პოლიტიკურ გაერთიანებებში. დავიწყებ კვლევის იმ ნაწილით, რომელიც უკავშირდება ოპოზიციური პარტიების კიდევ უფრო გამსხვილების იდეას და მკვლევრებმა იკვლიეს ერთი მხრივ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის და კოალიცია ცვლილებებისთვის ერთად თანამშრომლობის იდეა და მეორე მხრივ ძლიერი საქართველოს და გიორგი გახარიას გუნდის თანამშრომლობის და გაერთიანების იდეა. ორივე შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ამგვარ გამსხვილებულ პლატფორმებს და კომბინაციებს აქვს მეტი მხარდაჭერა და მაღალი პროცენტული მაჩვენებელი. ველი რამდენიმე პროცენტით მაღალი მაჩვენებელი ვიდრე ინდივიდუალური ამ ოპოზიციური პლატფორმების ინდივიდუალური მაჩვენებლების ჯამი არის. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში დღეს თავად პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა მზად არის მოლაპარაკებებისთვის და თანამშრომლობისთვის ახალი გირჩი დროას გაერთიანებასთან. ჯერჯერობით არ ვიცით კოალიციას ცვლილებებისთვის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება ძლიერ საქართველოს, აქაც ხადებენ, რომ მზად არიან ისინი, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა დრო რჩება უკვე არჩევნებამდე, მზად არიან ისინი არაორდინალური გადაწყვეტილებებისთვის და შეიძლება ითქვას, რომ ისინი რჩებიან კვლავაც მზადყოფნის რეჟიმში საერთოენის გამოსანახად გიორგი გახარიას გუნდთან. საზოგადოებისთვის ცნობილია ის, რომ ეს მცდელობა პირველ ჯერზე არის ამ ეტაპისთვის ჩაშლილი და ვერ შედგა. ყველა შემთხვევაში ამ კომბინაციითაც კი, რა კომბინაციაც ახლა აქვს ოპოზიციას და როგორიც არის უკვე გაცხადებული გეგმა მათი არჩევნებთან დაკავშირებით, ედისონ რისერჩის კვლევის მიხედვით იცვლება ხელისუფლება. 7 პოლიტიკური პარტია ლახავს ბარიერს ქართული ოცნების გარდა კიდევ 6 ოპოზიციური პარტია. ჩვენ მზად ვართ სისრულეში მოვიყვანოთ პრეზიდენტის სააკაშვილის მოწოდება გაერთიანებაზე, რადგან ღრმად გვწამ სიტყვების ძალა ერთობაშია, რომელიც პრეზიდენტმა სააკაშვილმა თავის ხელით დაწერა საქართველოს ეროვნულ გერბზე. ძალა მართლაც ერთობაშია, ძალა ევროპაშია და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ 26 ოქტომბრის ისტორიულ არჩევნებზე ქართველი ხალხი ერთიანობით სწორედ ევროპულ კეთილდღეობას აირჩევს. ედისონის კვლევა ჩვენთვის არის, ყოველთვის იყო გადაწყვეტილების მიღებისთვის და ფიქრისთვის ერთ-ერთი წყარო. ხალხთან კონსულტაციის, ჩვენ ამომრჩევლებთან კონსულტაციის, ჩვენი შვიდა კვლევების და აერაის და სხვა კვლევებთან ერთად. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი სამსჯელო მასალა. როგორც მანამდე, ჩვენ როგორც კოალიცია მზად ვართ გაფართოებისთვის, მზად ვართ გაძლიერებისთვის და მზად ვართ ყველა იმ ნაბიჯისთვის, რომელიც მოემსახურება ქართული ოცნების ხელისუფლების ჩანაცვლებას. ერთი რაც შეგვიძლია ამ კვლევიდან გავიგოთ არის ის, რომ ძალიან დიდია მოთხოვნა ცვლილებებზე და ძალიან დიდია პასუხისგებლობა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გვეკისრება. არ არსებობს საკითხი, მოლაპარაკება, მსჯელობა, რომელშიც ჩვენ არ შევალთ, ვინაიდან მართლაც ეგზისტენციალური მნიშვნელობის არჩევნებია, რომელიც გვაკისრებს თითოეულ ჩვენგანს ძალიან დიდ პასუხისგებლობას, რომ ვიმოქმედოთ არაორდინალურად, გაბედულად. ეს გაბედულობა და მზაობა ჩვენ დავადასტურეთ. ედისონ რისერჩის კვლევის მიხედვით ბოლო თვეების განმავლობაში გაზრდილია იმ მოქალაქეების რაოდენობა, რომელიც ხელისუფლების ცვლილებას მიიჩნევს აუცილებლად და საჭიროდ. მაგალითად, ამ ბოლო კვლევის მიხედვით 71%-ია არის ეს მოქალაქეების რაოდენობა და თუ გადავხედავთ წინა პერიოდის მონაცემებს და მაჩვენებლებს, მაგალითად, გასული წლის დეკემბერში 67% ფიქრობდა ასე და ამ რამდენიმე თვის განმავლობაში ეს მაჩვენებელი ავიდა 71%-ამდე. ცხადია, ეს არის ის თვეები,
როდესაც გაზაფხულზე მაგალითად პერმანენტული მასშტაბური აქციები იმართებოდა რუსულ კანონთან დაკავშირებით და ასეთი არის მაჩვენებელი დღეს. ერთი საინტერესო დეტალი არის ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ ის, რომ სწორედ ახალგაზრდები არის უმრავლესობა იმ ადამიანების, რომლებიც მიიჩნევს, რომ ხელისუფლება ქვეყანაში უნდა შეიცვალოს.